გამარჯობა მეგობრებო, მე კონსტანტინე გასამაშვილია, ეს ჩემი არხია და გიბრუნდებით მორიგ ვიდეოთი. დღეს მეგობრებო, გვექნება ჩელენჯები რაღაც, ვიყიდეთ ცხარე რაღაცეები. იქ დევს რაღაც მჟავე, ეს ლევან იკოვა, ჩემი ძმაკაცი, გამოიწერეთ მისი არხი, ლევან მონარკიძე, აქ ამონათება მისი არხი და აუცილებლად ორივეს ვიდეო დალაიქეთ, ორივე განუყურეთ და კომენტარეთ რაღაცეები, რაც კითხვები ექნება და შემდეგში შეიძლება ამ კითხვებს პასუხიც გავცეთ. ცალკე ვიდეო შეიძლება გადავიღოთ. კიდევ არ დაგაუწყდეთ, რომ გამოიწეროთ ორივეს არხები და დაალაიქოთ ვიდეო. ეხლა კი დავიწყოთ. მოკლედ მეგობრებო, ჩვენი პირველი პროდუქტი იქნება ესეთი დორიტოსია. ალბათ არ გექნებათ უკვე გასინჯული ესეთი ასამისველი დორიტოსი, მაგრამ მაინც. ეს ალბათ წინაზეც გავსინჯეთ წინა გადაგემოვნებაში, უბრალოდ პატარა იყო და მაკარონის ფორმა ჰქონდა. მაკარონის ფორმა ჰქონდა და ამაზე გეუბნებოდით. წინა ვიდეოში გავსინჯეთ ეს პატარა რა. სულ მე აქ აი ჩვეულებრივ დორიტოსი, უნდა ცოტა ცხარე რო არ უკვე ეტყობა. ჩვეულებრივი მწვანე დორიტოსი როა ყვითელი, რომელიც ხო იცით რა, მაგის სუნია ზუსტად. ამოვიდეთ. და მოკლედ მისია გვექნება, რომ რაც შეიძლება დიდი ხანი გავწვდოთ, ისე რომ წყალი არ დავლიოთ რა. არ დავლიოთ, ეს უნდა შევჭამოთ 4 ცალი, არა 3 ცალია. 3 ცალი უნდა შევჭამოთ და მაქსიმალურად დიდი ხანი უნდა გავწვდოთ, ისე რომ წყალი არ დავლიოთ რა. ძალიან ცხარია. ესე? აუ ძალიან ცხარია. ეცი. წავიდე, ეგრევე უნდა მივაყარო. მეორე. მუცენ. რა გვინდა? და ბოლო მესამე. ბოლო. როგორ გავდოთ კიდევ ერთ წუთი. ერთი წუთი ან ორი წუთი მაქსიმუმ. ან რამდენიმე წამი რა. აჰა, 30 წამია. ვაიმე დედა რა ცხარია. თუ და თუ არ. აი ბარი, თქვენ გამომიგობრებო, თუ გამოიწეთ ახს. კოტა მეოთხესად შეჭამს. არა, კიდე სამ ცალს შევჭამს მა. აბა რა. ხო ხედავთ კოტე რა ეშვება, გამოწეები რომ მოემატოთ და დასაბსკრაიბეთ ხოლმე. აი მეგობრებო, მოკლედ მეგობრებო ხო ხედავთ რა ეშვება კოტე, იმისთვის რომ თქვენ ხო ხედავთ მეგობრებო კოტე რა ეშვება, იმისთვის რომ გამოიწვიოთ აგე 50 ეჭვავს უკვე და გამოიწვიეთ მეგობრებო კოტეს არხი ავიყვანოთ ჩვენი კოტე 50 გამომწერზე მეგობრებო. ნახეთ რა მოკვდა. კაი, შეხა გაძელი ორი წუთი. შენ შია ძმა? და გამომიწეო. გოგო გამოიწეეთ რა იფსაკეს. ე გია. აუ გავხშენ აღარ ჭამო ძმა. დავაი მეც კიდე. მე ლევარიკო გამოიწერეთ ეხლა ეს რეიფსაკეთე ცავსიკო შატვალეძე. ძალიან ცხარე მეგობრებო და ჩვენ რეიფს არ ვაკეთებ, რომ ამოგვიწეროთ და დაასაცვლებთ ეს წითელი გეოდებით ეხლა გეოდებით სანამ არ დააკლიკებთ subscribe likes იქამდე არ გავუძებთ. გეოდები. აუ ჩემი არაია. და გეოდები. ეს ჯერ დასაწყისია უარესი რაღაცები გვერდი დამიჯერეთ. გეოდები ბრატ. გამოგიწერეთ ზოგჯერ. მიდი. ჯიგარ, კაი. უარესი რაღაცები გვერდი ეს ჯერ დასაწყისია. მეგობრებო, ბოდიშით გადაბრუნდა კამერა. ეხლა ექნება შემდეგი პროდუქტი. მეგობრებო, ჩვენი შემდეგი პროდუქტი იქნება ესეთი Brain Blaster-ის აქ არის კამერა ძმა საჩვენე. ხო, Brain Blaster-ის ესეთი მჟავე მეოთხე დონეა. ნახეთ, რაღაცა ფხვნილი ვითარი როგორც ხვები რა. აუ, მეგობრებო, ძალიან მყარია. აი, ეხლა გვეწვის ორივეს პირი იმდენი ვჭამეთ. და გვასაბსკრაიბეთ. ვაშლის გემოთია Apple Flavor. ბიჭო, 3 პლუსია, ჩვენ როგორ არ უნდა გავუძებთ. კაი, ეხლა 3 პლუსია, ბრატ, როგორ ვერ უნდა გავუძებთ. ჩვენ რანაირად ვერ გავუძებთ, 3 პლუსია. 3 წელს ვაშვა ესე ჭამს ხომ მოკვდა. აბა, რა. ხელს დაყარე ცოტა. ცოტა, ეი. აი ესე გამოიყურება. მეგობრებო, ეს გამოიყურება. ხვნილია. შეიძლება ახლა არ ჩანს, მაგრამ ახა. ეხა რა ხვლილია ეს ერთი მეგობრებო. რა რაღაცა. მოდი გავსინჯოთ. დაფშვნილი კონფეტის გეგონებათ. ფიში რაღაცა მომივიდა. აუ. ეხა არის ყველას აგისინჯავთ ალბათ. აა რო შხუშხუნებს ხო ვიცი ჩოკოლადი რო არის აპარებდი. ხო, ჩაიდე და ფიში რო შეხურებ ეგეთი პონტი. აი ეგ ფხნილია ზუსტად. აა რა მჟავია. აუ ძალიან ჟავია. მარასოს. აი ამ ძალიან ჟავია. ბიჭო იცი რა მჟავია არა, პროსტა ისაა ძალიან ცხარი რო მჟავე რო უჭამ უფრო მიცხარდება. აუ რა შედის რა არ. ჩამოყარე. ვა ძალიან ჟავია. მეგობრებო, ეხლა მოგასმენთ ხმას. მოსმე? ვიცოდინებათ. ყველაფერში. კარგი მეგობრებო, დაგიმუნებით. მოკლედ მეგობრებო, შემდეგი პროდუქტი იქნება ესეთი, ისე Brain Blaster-ის. რაღაცა MMDM-ით აი ხო მჟავეა, როგორც ვიყვი მესამე დონეა. და მოდი ეხლა გავხსნათ და გავსინჯოთ. მეგობრებო, გავხსენით და დაგებუნდით. აი ესეთი რაღაცეებია. MMDM-ით არის რა. აი ესეთი რაღაცეებია. ჩანს კარგად. ფერადებია მეგობრებო. ანუ MMDM-ია, მაგრამ მჟავეა რა. შეშუალეთ ეგეთია. და ძალიან მყარია, აი კბილი მოგემტკივართ უნდა საკონტროლო. აი ესეთია მეგობრებო. მე ყვითელი ავიღე, თორე არის მწვანეც არის ლურჯის. ესეთია და მოდი გავსინჯოთ ეხლა. ძალიან მყარია. აჰა, კბილი. შესაძლოა ხო არის უბრალოდ მჟავე. მე ხა მგონ ხო ხო ის არის როგორც ხედავთ. გემრიელი არ არის. არა მჟავე ძალიან. ძალიან მჟავე არ, მაგრამ საკაიფო ჯავი არის. კაია მომეწონა. ეს არის მეგობრებო მესამე დონე. აი აქ გაწერია მესამე დონე. და არ არის ჩემი მჟავე, უბრალოდ ცოტა დაკავს. 20 მჟავე რა. მოდი უკვე გადავიდეთ ჩემ პროდუქტზე. მეგობრებო, ჩვენი შემდეგი პროდუქტი იქნება ისე მჟავე Brain Blaster-ის. არის მესამე დონე, ესეც. და როგორც ვიცი, ეს არის ჩუპა-ჩუპსი და რა ვქნათ? ჩუპა-ჩუპსი? კი, აი. მე გასინჯული მაქვს, დამეჭი. აი მეგობრებო, განახებთ ეხლა როგორი რაღაცა. არ ხსნება სამწუხაროდ. მოკლედ მეგობრებო, გავხსნით და გიმნებით. მეგობრებო, დედიფირის შედეგად გადაწყვიტეთ, რომ აქ არის მოკლედ ერთი ჩუპა-ჩუპსი და დევს რა, ანუ ცალ-ცალობით არის ესეთია რა. და აქ არის მჟავე ფხვნილი. ეს ჩუპა-ჩუპსი არის ცალკე კბილი, ანუ რო ბავშვო მიცით რა არის და მჟავე არ არის რა და ჩვეულებრივი ჩუპა-ჩუპსია რა. და ანუ ეს ფხვნილი ამჟავებს, რომ ისე ეს ჩუპა-ჩუპსი ძალიან ტკბილია. და ჩაიღეს ფხვილს და მე ანუ ავტოლოკენი ამას. შენ ჯერ ამას ჩაყავი რომ მჟავეც ნახო. აი მეგობრებო, ფხვნილი მიეწება. აი მიეწება ეს ეწება. და მჟავეა რა. ეხლა გავსინჯოთ რა. რა არის? აა რა მჟავეა. აი ფხვნილი ჩაიყარე ვერ გაუძლებ. ძალიან მჟავეა. ფხვნილი ჩაიყარე ვერ გაუძლებ ისე მჟავე. ძალიან მჟავე მეგობრებო. აი ფხვნილი არ ჩაიყაროს. აი ძალიან მჟავეა. ძალიან მჟავეა. ვაიმე დედა. ცუდად ვარ. აი ჩუპა-ჩუპსი. ხო ჩუპა-ჩუპსი ატყილებს აბა. ეგ მჟავე იყოს მოკლებული. აა რა მჟავეა. კაი მეგობრებო, მეგობრებო, ჩვენი ვიდეო დასასრულს მიუახლოვდა. არ დაუჭდეთ, გამოიწეროთ არხი ჩემი და ლევანიკოსით. დაალაიქოთ ეს ვიდეოები. ლევანიკოს არხი დასაწყისში ამონათდება და შეიძლება აგაც ამონათდეს, არ ვიცი ზუსტად. და გემშვიდობებით მომავალ ვიდეომდე.